განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების შემოტანის ფაქტზე სამართალდამცველებმა აეროპორტში ერთი პირი დააკავეს. Მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მოამბეს 12 საათზე, სტუდიაში ლიზა ციკლაური მუშაობს. Prezidentii specialuri განცხადების თვის ემზადება სავარაუდოდ რამდენიმე წუთში გახდება ცნობილი დაადებს თუ არა ვეტოს მოსმენების შესახებ მიღებულ კანონ პროექტს. Პირდაპირ ეთერში ჩვენ ბრიფინგს დაწყებისთანავე შემოგთავაზებთ. Კენჭი ეყრება კანონის პროექტს. Prezidentის გადაწყვეტილებას ელოდებიან. Ჩვენ პირდაპირ ეთერში გთავაზობთ გიორგი მარგველაშვილის სპეციალურ ბრიფინგს. ფარულმი ყურადებასთან დაკავშირებით კანონებთან, მიღებულ კანონებთან დაკავშირებით. პირველ ყოვლისა მე მინდა გამოთქვა კმაყოფილება იმ პროცესით, რომელიც ამ კანონების მიღების ირგვლივ წარიმართა. Აქ იყო აქტიური ჩართულობა პოლიტიკური ძალების, დებატები, სამოქალაქო საზოგადოების აქტიური მონაწილეობა. Აქ იყო ის, რასაც ქვია ქართული დემოკრატია. Ყველა მხარე ცდილობდა, რომ თავისი წვლილი შეეტანა უკეთესი ქვეყნის ჩამოყალიბებაში. Თუმცა სამწუხაროდ ჩვენ ვერ მივიღეთ სწორი ბალანსი დაცულობასა და ადამიანის უფლებებს შორის. აქედან გამომდინარე, ჩვენ ამ კანონებს ვადებთ ვეტოს და პარლამენტს გთავაზობთ ახალ ვარიანტს, ვარიანტს, რომელშიც ფუნქციური გადანაწილება იქნება დაცული. ეს ნიშნავს იმას, რომ მიყურადებას განახორციელებენ უფლებამოსილი ორგანოები, ნებართვას და ფაქტიურად იმას, ასაც ქვია გახსნა მიყურადების გასაღების გადატრიალებას, რომ კონკრეტული მიყურადება განხორციელდეს, განახორციელებს შესაბამისად სასამართლო, ხოლო ზედამხედველობას ამ პროცესზე განახორციელებს პერსონალურ დაცვათა ინსპექტორი. ეს არის მოდელი, რომელშიც ფუნქციები არის სწორედ გადანაწილებული და რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ ბალანსი ადამიანის უფლებათა შორის და სახელმწიფო ინტერესებს შორის იყოს ადეკვატურად დაცული. მე იმედი მაქვს, რომ საქართველოს პარლამენტი გაიზიარებს ჩემ პოზიციას. მადლობა. Prezidentis am gadaqvetilebas elodebodnen parlamentshi sakanomdeblo organoshi sxtoma 2 saatzia chanishnuli. Chven akhla Salome Khokiashvilis rtavt pirdapir etershi romrevlits deputatebs esaubra Salome gismet. Liza, am gadaqvetilebas rogor shen uke aghnishne uke gushis agamodan elodnen sakanomdeblo organoshi ra gadaqvetilebas miigebs parlamenti es soret 2 saatistvis gaxdeba tsnobeli rodesas uke parlamentis tsevrebis khdomaze sheigrebebian tumtsa manamde dges sakanomdeblo organoshi saubroben movlinata ganvitarebis 2 variantze pirveli im shemtkhovashi tu sakanomdeblo organoshi gadaqvetilebas miigeben rom gaizia rom prezidentis shenishnebi am shemtkhovashi kenchisqlaze dadgeba prezidentis miergrad mogzavneli tsianadebebi da am shemtkhovashi uke kenchisqit miigebs gadaqvetilebas parlamenti im shemtkhovashi tu shenishnebi misaqebi parlamentistvis ar ikneba mashin isini pirdapir sakitsis daaqeneben vetos dadzlevaze dges umravlesobis tsevrebi atskhadeben rom umravlesobas aks sruli resursi rom veto dadzlios vetos dadzlevas ki dges parlamentshi 76 ხმა შეერდება თუ პარლამენტი გაითვალისწინებს პრეზიდენტის ვეტოს, ასეთ შემთხვევაში ვეტოს სახით წარმოდგენილი კანონპროექტის მიღება ხდება ჩვეულებრივი ორდინარული წესით, ანუ მის მისაღებად საკმარისი არის დამცველთა უმრავლესობა, ოღონდ ეს არ უნდა იყოს 50 პარლამენტის წევრზე ნაკლები. Თუ პარლამენტი გადაწყვეტს, რომ არ გაითვალისწინებს პრეზიდენტის შეჩვენები და ვეტო დაძლიოს, ასეთ შემთხვევაში საჭირო არის სიითი შემადგენლობის უმრავლესობა, ანუ არანაკლებ 76 წელს შეუძლია გადალახოს პრეზიდენტის ვეტო.
am etapă să ucnobia, dacă te scotele bas mire, ben deputate, bici, unde s-a obrise, se sini, am bobne, am ger, arit, snoben, am șeni, șunat, apacet, gaun din alea, kedani sini, taelo de bian, imastru dismova, cu eșeni, șunat, pe parlament, și atâta, cu detaliul radim șelon, am șeni, șunat, bici, s-a heb, ucnobia, isi, sura, dacă te scotele bas mire, ben deputate, bici, omle, bici, tavi, stroze, ca suli, sami, trebuie să am eu, bași, gamu, diodnen, peselie, se sia, șuli, pop, hazis, ca un proiect, sina, am dex, sau rău, de disini, veto, stați, leva, și tu, sa, kitria, cam de mi-uida, munuți, leva, bazar, mire, ben, vine, ide, sa, parlament, omțile, soba, ca suli, trebuie, bici, ca un Băși, tavă de stăvă, prezident, cu toți gama care ne pasca, mi-i chitia gama din arerom, ca să rebi, mi-i rebuli, ca nu proiectez, mi-i hădut, plau de vreo de ce bă, și ne gândesc că metesa ministru Schelși. Când mi-i gocine, e sarist. Am moțumul băși, erterti, o laze, efecturi sistemă, dar modeli, cum se șeguilia, ca va gzelot, da, vi mușaot, mi-i da, hoi, zaze, a gara i sau vari, vetos, stați le-o, resursi, guaxor, arată cum nu guax. Magram Roma ar conde să se gândească un rol de subarbat. Am isi resursi, ca voi magram, tavistava s-a interesat, da, urat să vebia, rați din adevăr, ce mă prezident. Mă fi croprom, ce mi-e vihet, italian, argi canoni, mi-e vihet, stori canoni, romelic, nișnelovnat, aum job, se psi mecanism, rați personalul, rimonat, sem ta dat, sus inspectorii, sahi, ce cum ai tramo de nume, hnistin, italian, serios, uliberg, et am ishal și ucoi sa imisotrom, a controlos parul imosmene bi sistema, scausi. Sănăm deputate, schdomaze și ecrebebia, manam de unde gai martus, ademeni suplebate, dați sus comitete, schdomaze, romoza, soră, detaliul, adunda im șelon, prezidentul suvet, o să da veto standardul, ține de bepsa de șeni și nebze, u care o să adzeki, snobili gahte bara, poziția ecneba, parlament, ca ituale sine stuare, sa calum de blorgan, prezidentul șeni și nebze, stupir, da pe imușa, web suvet, o să dați levaze. Mulțumesc, Salome. Salome Kokeshvili s-a obrăbdă parlamentul idam pirdapir eterși. Arasamtorobă organizație și tulian rom prezidentis veto aciuneb tu sadgadis khelisuflebis shtoebshoris gamqopi khazi da arsebobs arsebiti mnishnoloba ar aks rogorc arimarteba procesi. Iuristi Vahushti Menabdi atskhadebs rom umravlesobas vetos dazleva gauchirdeba miukhadavit imisa rom procedura 76 deputatis mkhardacheras moitkhos. Ac უკვე არსებითი მნიშვნელობა აღარ აქვს იმას ეს სვეტო გადაიძლება თუ არ გადაიძლება საქართველოს პარლამენტის მიერ უბრალოდ ეს პოლიტიკური ნაბიჯი საქართველოს პრეზიდენტის მხრიდან აჩვენებს sad dgas sadagadis gamqopis zvari ხელისუფლების სხვადასხვა შტოებს შორის ჩვენ ეს გამყოფის ზღვარი დავინახეთ პარლამენტში როდესაც გარკვეულმა ფრაქციებმა არ დაუჭირეს მხარი და ცალკეულმა დეპუტატებმა შემოთავაზებულ ვერსიას. რაც შეეხება თავად ვეტოს გადალახვის პროცედურულ საკითხს, საჭირო არის 76 დეპუტატის ხმა. Პირველი მოსმენით კანონს მხარი დაუჭირა 75-მა დეპუტატმა. Ჩვენ ვთვლით, რომ საკმაოდ გაუჭირდება ამ ვეტოს გადალახვა უმრავლესობას, თუმცა, როგორც ისინი აცხადებენ, ასეთი უმრავლესობა არსებობს. დავალოთ მოვლენებს, სავარაუდოდ დღეს უკვე ყველაფერი ან მაქსიმუმ ხვალ იქნება ცნობილი. Რამდენიმე წუთში ჩვენ დაუბრუნდებით პრეზიდენტის ადმინისტრაციას, სადაც პრეზიდენტის გამოსვლასთან დაკავშირებით განმარტებები კეთდება ახლა კი დღის სხვა ინფორმაციის შესახებ. საპარლამენტო უმრავლესობაში შემავალი ფრაქციები რუსეთსა და ოკუპირებულ აფხაზეთს შორის გაფორმებულ ხელშეკრულებას გმობენ და საქართველოს მთავრობას რეკომენდაციებით მიმართავენ. ერთობლივ განცხადებაში ნათქვამია, მოკავშირეობისა და ინტეგრაციის შესახებ ხელშეკრულების ხელმოწერა არის რუსეთის ფედერაციის მიერ საქართველოს ზირძველი კუთხის აფხაზეთის სრული ანექსიისკენ გადადგმული ნაბიჯი. Სოჩი გაფორმებული ეგრეთ წოდებული ხელშეკრულებას აფასებენ როგორც თბილისისა და სოხუმშორის ნდობის აღდგენის და ურთიერთობების განახლების პროცესის ხელშემშლელ აქტს, როგორც რომელიც უპირველეს ყოვლისა ოკუპაციის გამტკიცებას ემსახურება და განიხილავენ მას როგორც საქართველოს სუვერენული არჩევანის ევროპული და ევროატლანტიკური მისწრაფებების წინააღმდეგ მიმართულ ქმედებას. განცხადებაში ხაზგასმითაა აღნიშნული, რომ რუსეთის ფედერაცია მუდმივად არღვევს 2008 წლის 12 აგვისტოს ცეცხლის შეწყვეტის შესახებ შეთანხმებას, საქართველოს კონსტიტუციას, გაეროს წესდებას, საერთაშორისო სამართლის ფუნდამენტურ პრინციპებს, რაც სუვერენული ქვეყნის ტერიტორიის ნაწილი ფაქტობრივად მიერთებასთან უკანონო სამართლებრივი, ეკონომიკური, პოლიტიკური და საფუძვლების მომზადების გამოიხატება. Კლასიკური მაგალითი იმისა, როგორ გაუარეს და ისედაც ძალიან ცუდი
ჩვენ გადავწყვიტეთ უმრავლესობამ, რომ უკვე უმრავლესობაში შემავალი ფრაქციების სახელით მიგვეღო პოლიტიკური განცხადება, რომელიც არის ძალიან სერიოზული, შეიცავს ძალიან სერიოზულ, ასე ვთქვათ, ბრალდებებს რუსეთის ფედერაციის მისამართით იმ სიტუაციასთან დაკავშირებით, რაც დღეს ხდება საქართველოში ოკუპირებულ, ასე ვთქვათ, ტერიტორიებზე რუსეთის მხრიდან და შეიცავს კონკრეტულ მოწოდებებს საქართველოს მთავრობის მისამართით. Ocuprebul Abhazetsa da Rusets shoris gaformebul egre tsodebul khelshekulebastan dakavshirebit parlamentshi natsionalur mozdraobis rezolutsiis proekti chavarda. Rezolutsiis romiltets Rusetis tsinaagmdeg datsesebul sanktsiebze sakartvelos miertebase da Abashdze Karasinis shekhodrebis gaukvebas itvalitsnebda kholot 34-ma deputatma dauchira mkhari. Qovelma umravlosobis tserva, tserma, romelmats tsinaagmdeg missa khma am rezolutsias realurat khari dauchira Rusetis da Putinis interesebs. Amaze upro nateli tvit ilustratsia vidre dges gaaketa kartuma otsneba parlamentis darbashi mezneda tsarmovidgene elementaruli sakitkhvebits ki ar ikna khardacherili magalitat is rom datsestes is sanktsiebi rusetan mimartebashi romel sanktsiebsats akhortsieles teli dasavleti teli civilizebuli samparo da ik mokhseniebulia kholod ukraina da sakartvelo am protsesgan aris gamotishuli telma msofliom telma saertashorisot aramegobrobam umagles doneze matchori saparlamento asambleebis donezets მიიღეს რეზოლუციები, გამოთქვეს თავიანთი ხედვა ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით და ჩვენ საქართველოს პარლამენტში ხალხის რჩეულებმა ვერ მოახერხეთ ის, რომ ერთიანი პოზიცია ამ უმნიშვნელოვანი საკითხთან დაკავშირებით ვიწრო პარტიული და არასახელმწიფოებრივი მიდგომის გამო მიგვეღო.